მისმენ? ხო, გისმენ. ნუ ამოღერე. შენ იმენა ვაფშე სხვა ქალები გავადრე ვატო? ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. რომელი? ბიჭო, რა მოცადე? დაიგო? ხო და. მიდი მიხედე ვინც გეძახის და აქ აღარ დარეკო. პიზდეც, გაიგო. ელენე იყო შიში. მერე არ უნდა მითხრა ელენე რო იყო ბიჭო. კაი წამოროქო. აი იმენა გააფუჭებენ ეს ჩემს. ეს მიმტანი გოგო. ოპა. ხო და ეგ შამპანი. ეს დიდი კაცები ვინები არიან? კაი რა. ვინები არიან? რა ვიცი. ზდაროვა ბიჭები. ბიჭო, რა მხელები არიან. ჩემი ძმა. რა უნდა ხდებოდეს? რა იყო ბიჭო? ჩვენ საცოლეებს სასმელი გამოუგზავნეთ და ვინტერესდებით, ვინ ხართ ბიჭო? მე ზაკა ვარ კერვალიშვილი, ვის ვესაუბრები, რა ქვია, რა უბნელი ხარ ჩემი ძმა? პოლიციის უფროსი ლეიტენანტი. პიზდეც. ო. თელი უბანი, ღამის უბანი. ეი. ეი, ეი. არაფერი, რავი. მე ჩაიჯვეს. ზდაროვადეთი, რა ხდება? ეს ზუკა ძმაო, ჩემი ძმაკაცი. ჩვენები არის, ჩვენები არის. პოლიციის უფროსი.